კარგი, არ ვიცი იანა, მას მე თვითონ მივხედავ. სმაილ, უბრალოდ დაივიწყე რა. დიმა, დამშვიდდი, ისიც აქ არის. ფეხბურთელებო, ჯერ არ დაგვიმთავრებია ვარჯიში. ხო, ზუსტად, ამიტომ კარიდან გადით. როგორი ჯიუტია. დიმა რა. ლეილა, დღეს შენთვის საჩუქრის მოცემა მინდოდა, მაგრამ ის მომპარეს. მაგრამ მაინც გეტყვი, ჩემთან ერთად იქნები? ბავშვებო, მე მგონი შეგეშალათ. სმაილ, ეს ბეჭედი ჩემთვის არ ყოფილა. დიანა, წავიდეთ. დიმა, შენთან რატომ უნდა ვიყო? ლეილა, იმიტომ რომ მიყვარხარ. და დიმა, რა საჩუქარი მოიპარეს? ჩემი ჩანთა, სადაც ბეჭედი იყო, მომპარეს. დიმა, და შემთხვევით ის ხო არ არის, აი იქ რომ დევს. ხო, აქ საიდან გაჩნდა? ეს აქ როგორ გაჩნდა? დიანამ მოიტანა. დიმა, თავიდან სმაილმა იფიქრა, რომ შენ ეგ დიანასთვის იყიდე და მაგიტომ შენი კარადიდან აიღო. ყველაფერი გასაგებია, გასახდელი განაიღე.